მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დღეს შემოვედი ესეთი თემით, 13 რიცხვია ხუთშაბათი და მე ამას ჩავწერ იმ დროს, რა დროსაც საჭიროა და თქვენ როცა არ უნდა უყუროთ, წლების განმავლობაშიც გამოგადგებათ ეს რიტუალი. კი, არის ეხლა მატებაში მთვარე, უკვე სრულდება, რამოდენიმე დღეში გადადის კლებაში და აი ზუსტად ეს გადასვლა არის უნიკალური ეხლა დღევანდელ დღეს. თემა უკვე აგეწყევლებია, თემა შეეხება თვალი, შური, წყევლა, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ. რამოდენიმეჯერ წავიკითხავ და სადაც ესე იგი ვიტყვი რომ სახელი, იქ დაასახელებთ. რა თქმა უნდა, ჩემი ყველა რიტუალი მხოლოდ და მხოლოდ ჩემ YouTube არხიდან უნდა უყუროთ, გადმოწერა არ შეიძლება. ეს კვერცხი უკვე გამზადებულია მარილთან ერთად, სანთლები ჩათქმულია, დათქმულია, როგორც კი საჭიროა და ეხლა აი ამ სანთლით ვიმუშავებ და ესე იგი ესეც რა თქმა უნდა გამზადებულია წინასწარ, მოკლედ რა, როგორც ყოველთვის. გადმოქაჩვა არ შეიძლება, უკვე ნახეთ რა გაკეთდა და როგორ დაისაჯა ადამიანი, ვინც ეს გააკეთა და იმედია, რომ არ გინდათ იგივე ბედი გეწიოთ რომელიმეს, ხო? ვინც არასასიამოვნო გამომწერები იქნება, ვინც სწორედ გამიგეთ, ხო? მოკლედ ვიწყებ მეგობრებო, ვანთებ სანთელს. იქ შავი სანთელი დიდი მუშაობს, არ ჩანს. აჰა და დავიწყებ. აი უკვე ჩაქვრა, არის თვალი, გათვალვები, არის შავი თვალი, არის წყევლები. აჰა, ქვრება უყურეთ, ქვრება, ქვრება, სანთელი ქვრება. უყურეთ, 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 როგორ წკაპ-წკუპი გააქვს. მოკლედ ვიწყებ მეგობრებო. ყველაფერი გაბედული სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენებისგანაა, რაც ცუდი თვალისგან. მე სახელი მომეწება, რაც გულში გაჟონა, სულში შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასოდეს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული, დაეიყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ როგორ ცუდად იწვის სანთელი. ყველაფერი გაბედული, სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგანაა, მე სახელი მომეწია, რაც გულში გაჟონა, რაც სულში შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასდროს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, ძალიან ცუდად იწვის სანთელი, ნახეთ, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული, დაეიყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. ყველაფერი გაბედული, სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგანაა მე ნახეთ რა ცუდად იწვის სახელი თქვენი. მომეწება, რაც გულში გაჟონა, სულში შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასდროს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული. ამინ, ამინ, ამინ. დაეიყოს ასე. ყველაფერი გაბედული, სხვისი მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგანაა, რაც შავი თვალისგანაა მე სახელი მომეწება, რაც სულში გაჟონა, სულში შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასოდეს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან გასამებული, დაეიყოს ასე. ამინ. ნახეთ, კვერცხი გასკდა. ყველაფერი გაბედული, სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგანაა, რაც შავი თვალისგანაა, მე სახელი მომეწება, რაც გულში გაჟონა, რაც სულში შემოაღწია.. შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასდროს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული და იყოს ასე, ამინ. კვერცხი გასკდა, ეს უკვე კარგია. ყველაფერი გაბედული სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგანაა, სახელი, რაც ბოროტი თვალისგანაა, მომეწება, რაც გულში გაჟონა, სულში შეაღწია, დაიკარგე, როგორც არასდროს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული და იყოს ასე, ამინ. ყველაფერი გაბედული სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგან, რაც შავი თვალისგან, მე, სახელი. მომეწება, რაც გულში გაჟონა, სულში შეაღწია, დაიკარგე. როგორც არასდროს არ მომხდარა, ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული და იყოს ასე, ამინ. მაგარი წყევლაა, ყელი ჩამეწვა ხალხნო. კიდე ყველაფერი გაბედული, სხვისი, მოსული, შემოპარული, დაყენებული, რაც ბოროტი ენისგანაა, რაც ცუდი თვალისგან, ბოროტი თვალისგან, შავი თვალისგან, მე, სახელი, მომეწება, რაც გულში გაჟონა, რაც სულში, რაც გულში გაჟონა, რაც სულში შემოაღწია, დაიკარგე, როგორც არასდროს არ მომხდარა. ბოროტი თვალები, ნახეთ რა დღეშია ხალხნო, მერე უკან განახებთ. ბოროტი თვალები, ბოროტი ენები, შური, წყევლა, მოწყევლა, დაბრუნდი უკან, დაბრუნდი გასამებული და იყოს ასე, როგორც ვთქვი, ასეც იქნება და ასეც გახდა. უფლის წყალობით, ანგელოზების დახმარებით, ჩემი ძალებით, სამყაროს დახმარებით. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ რა დღეშია ხალხნო. უყურეთ, უყურეთ, უყურეთ. ეს ჩავთვალოთ, რომ ესე უცაბედია, მიხვდით, მაგრამ ძალიან მომუშავეა. ხო, ნახეთ კვერცხს რა დაემართა. ოპა, ოპა, ნახეთ რეები ხდება. ნახეთ რეები ხდება. ხალხნო, რაც თქვენზეა ცუდი, აბსოლუტურად გაკეთებული ჩემზე და თქვენზე, ჩემს ოჯახზე, ჩემ შვილებზე, თქვენს ოჯახზე, თქვენს შვილებზე, დაე ყველაფერი უკან დაუბრუნდეს, ამის გამკეთებელი მაგრად დაისჯება. მაგრად დაისჯება შურიანი ხალხი. ნაკლებად შემოვა თქვენს ცხოვრებაში, ყველაფერი უკან გაუბრუნდებათ. ნახეთ რეები ხდება, უყურებთ? გესმით ხო? ყველაფერი უკან გაუბრუნდება, ვინც ცუდი გისურვავთ, ვინც თქვენზე ჭორაობენ, ვინც თქვენზე ესე იგი ფჭობენ და ჩასაფრებულები არიან თქვენს ცხოვრებაში, ცხვირს ყოფენ, თქვენი ბედნიერება აინტერესებთ, ბედნიერი ხართ თუ არა, წინ ხომ არ წახვედით ცხოვრებაში, რამე ბედი ხომ არ გაგეხსნათ, ხო არ გამოჯანმრთელდით, კაი სამსახური ხო არ იპოვეთ, ახალი მანქანა ხო არ იყიდეთ, მიხვდით? აი ეს ყველაფერი, ხელოვნურად დადგმული, დაყენებული, აი ვხსნი ბლოკებს, ვხსნი ოქროს გასაღებით, ვხსნი. ვამტვრევ ბლოკებს, კლიტეებს ვხსნი. ჩაკეტილ კლიტეებს ოქროს გასაღებით ვხსნი. ჩემი ძალებით, ჩემი წინაპრების დახმარებით, უფლის დახმარებით, სამყაროს დახმარებით, არხანგელების დახმარებით, არხანგელ მიქაელის დახმარებით, საიდანაც მოვიდა სიბოროტე, შავი თვალის, მიწევლა, მოწევლა, დაწევლა, შური, თვალი, ყენები, ჭორები, ყველაფერი აბსოლუტურად უკან გაუბრუნდეთ. რაც ვთქვი, გაასმაგებული, გასამებული და გაასმაგებული, არნახული სისწრაფით ყველაფერს ვუბრუნებ უკან, ბუმერანგს ვუბრუნებ მტრებს. როგორც ვთქვი, ასეც იყოს და როგორც ვთქვი, ასეც გახდა და ასეც იქნება. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ რა ხდება. აქ არის საშინელება, მეგობრებო. ეს არის საშინელება, მეგობრებო. ესე ცოტა მინდა ჩავწვა, მერე ამას თუ თქვენ კი დავამთავრებ მე, მაგრამ თქვენთანაც მინდა რომ ესე დავწვა. ნახეთ რამხელა ცეცხლი, უყურეთ? უყურეთ. აი ესე იწვის თქვენი დამაწყევარი და ჩემი დამაწყევარი ხალხნო. ჩვენი ოჯახების შურიანი ხალხის ენები, თვალები, რო ვეღარ დაინახონ და რო ვეღარ გაიგონ ვერაფერი. ამინ, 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 ამინ. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ რეები მოხდა? აქ არ შეგეშინდეთ, მე ცოტა ფართოჭკას გამოვაღებ, თუ კარები რაც არის ცოტა ხმა იქნება, მაგრამ ცოტა გავიდეს და მერე მოვხურავ. ეხლა მე მაინტერესებს, მეგობრებო, როგორ ჩატარდა, აი უყურეთ, როგორ ჩატარდა, მაინტერესებს აი ეს ყველაფერი და მერე ამ საოცრებას დაგანახებთ. როგორ გაშავდა სანთელი. ო, სიკვდილი ამოვიდა, დასრულდა, უკან გაუბრუნდათ ეს ყველაფერი, ნახეთ გარდაისახა, დაიკეტა ამათი კარები, რო ნავარდობდნენ და უხაროდათ ჩემი და თქვენი რამე თუ წამოკარით ფეხი ან რაღაცა, ხო, ჩასაფრებულები რო არიან, აი ეს დასრულდა მეგობრებო, გარდაისახა და თქვენთვის ახალი და ჩემთვის ახალი კარებები გაიღო, მიხვდით? გაიღო ახალი კარები, იქ არ მინდა დავდო, ეს ერთი, ხა მეორე. ვაუ, ვიღაცა დედოფალი ხმლებს დავაბიჯეთ, ახალგაზრდა ენერგია, ჭკვიანი რო გონია თავისი თავი, მიხვდით? და ყველა ნაბიჯი მაქვსო გათვლილიო, ასე რო ლაპარაკობს, მიხვდით? ყველა ნაბიჯი მაქვსო გათვლილიო, დაცვებსაც იყენებს, მაგრამ ნურას უკაცრავად, ვინც ხმლით მოვიდა, ხმლითვე განიგმირება და იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ და ეს მოხდა ამ გოგოს, ამ ახალგაზრდა გოგოს, სხვათა შორის არ გამოვრიცხავ, რომ სისხლით ნათესავიც იყოს და შეიძლება არა სისხლით ნათესავიც, მაგრამ კარგად იცნობდეთ, მიხვდით? ესა, ხო, კიდე. ნუ, აი, სასამართლო ზემოდან სამყარომ გაასამართლა და სწორედ ჩატარდა რიტუალი, რაც მე არ მეეჭვებოდა, მადლობა სამყაროს. და უყურეთ, თავიდან არის ნაბიჯები ურთიერთობის, სიყვარულის, შერიგების, პირადი ცხოვრების მოწესრიგების, მიხვდით? ძალიან კარგია გამოჯამრთელების, ძალიან კარგია, ძალიან კარგად მოხდა გაწმენდა, ძალიან კარგად. აი, ახალი ურთიერთობები ოჯახში სიმშვიდე, მოწესრიგდება ყველაფერი აბსოლუტურად, უკვე გეცოდინებათ, ესე იგი ურთიერთობა ნებისმიერ სფეროში, უფრო ოჯახში დალაგდება და აი ეს ძაფი ხო, რაც არის, ეს ჯადოსნური ძაფით, რაც შეწყვეტილი იყო ქსოვა, რაც თქვენ, ესე იგი მთელი წლების განმავლობაში აგროვეთ ხო, აი ეს მოიქარგება და მოიქსოვება ბოლომდე და ვისაც ოჯახი ყავს, ხო? და აი, უყურეთ, ბედის ბორბალი, გამოსწორდება ყველაფერი აბსოლუტურად, ახალი ნაბიჯები, კარიერა, რაც ჩაფიქრებული გაქვთ, ფული, ახალი სამსახური, ვისაც საბუთები გინდათ აუცილებლად გამოვა, ვიზა, ვიზას ვინც ელოდებით, ყველაფერი, აი ჩაჯექით და წადით თქვენ ეტლში და გახსნილი გაქვთ მეც და თქვენც გზები. ამინ, ამინ, ამინ. გასაგებია მეგობრებო. ეხლა მე ამ სასწაულებს განახებთ თქვენ. აი ეს შავი სანთელი, ჩემი ხელი გამოჩნდება, მაგრამ რა უყოთ. აი უყურეთ როგორ იტირა, ხედავთ? აი ეს ყველაფერი, თან სანთელი იდგა ესე მეგობრებო. და უყურეთ ჩამოვიდა ზურგს უკან. ესენი არის ზურგს უკან, უყურეთ აი ეს ყველაფერი აქ რაც არის. უყურეთ ჩამოეკიდა აი ეს ნეგატივი, აი ეს ბოდიში და ნაგავი, სხვანაირად ვერ ვიტყვი. ეს ზურგს უკან არის, მუშაობს და სანთელი მოიხარა, ნახეთ, ვეღარ გაძლო და დამეწვეთა. ანუ ვეღარ გაძლო, მიხვდით? ესე იგი, ჩემ ძალებს ვერ გაუძლო, გადაიხარა, ლამის გადატყდა სანთელი. აი ეხა რო გაჩვენეთ, აი ეგ სანთელი, მიხვდით მეგობრებო, ეს უნდა მოვიშორო, თორე არ შეიძლება. ნახეთ, ვეღარ გაუძლო, დადის აქეთ-იქით, დადის. და აი ეს სანთელიც მუშაობს, ტირის, სხვათა შორის აი იტირა, არ გადაყირავდეს, აი ესე იტირა, ჩამოვიდა და ეს თეთრი სანთელიც ხედავთ ჩვეულებრივად როგორ გაშავდა ენერგიებისგან, მიხვდით? ეხა ამას მე მოვწევ თქვენის ნებართვით და განახებთ. ნახეთ, აი მე ეხა კამერიდან უყურებ, ნახეთ. აი ეს არის, ოპა, წაყირავდა. არ მოეწონათ. აი ეს, უყურე, ცოტა მინდა რომ ფოკუსი, აი გველები ჩამოვიდა, ბუმერანგი წავიდა. ეს არის, როგორ იცით, აი მტრედივით, ანუ სული, სულიერება, სულში ჩავაფურთხეთ, სწორი აი ამ სიტყვის მნიშვნელობით, დაენგრა სიმშვიდე, რო ელოდებოდა, რომ აბა როგორ გამოვიდა რიტუალი თქვენზე და ჩემზე ვინც გააკეთა. კიდე აი ფოკუსი მინდა დავიჭირო, აი აქ ახლოს, აი ნახეთ, აი ბუმერანგი წავიდა, ხო ვთქვი, ბავშვზე, ოჯახზეც იყო აქ გაკეთებული, ოჯახზეც, აი აქაც ნახეთ, როგორ დაიკლაკნა გველი ხედავთ? აი ეს შავი, ეს სულ ჩამოვიდა, ესა ნეგატივები, მეგობრებო, ნახეთ, აი ნეგატივებია სულ, ნახეთ რეებია. და აქ ნახეთ როგორ ზემოდან აი რვიანი ესე მოდის, უსასრულოდ გავხლიჩეთ და ეს ნახეთ თვალივითაა, ეს თვალი ამოვთხარე, აი ეს თვალი ამოვთხარე, მიხვდით? ნახეთ? ნახეთ? ნუ ეს წინწკლები არის თანხები, ფულები, ფულებზე და აქაც ნახეთ, აი ესე მოდის დიდი გველ-დრაკონის თავი. ეს არის მაგიაში იყენებენ, მოკლედ არასასიამოვნოდ და ბარაქა უყურეთ ჩამოეკიდა სიტუაცია. აი ეს არის ჩამოკიდებული ადამიანი. აი ეს, აი უყურეთ, აი ეს ჩამოკიდებული. აი უყურეთ, იტირა უკვე, იტირა, ვერ გაძლო, წელს ქვევით უკვე. ძალიან კარგი. აქაც აი უყურეთ ეშმაკი, ყურები რქებით, აი ეშმაკი, აი ეს არის ეშმაკი, ნახეთ ბეკეკა თხის ფორმა, აი უყურეთ. ნუ შავი მაგია იყო აქ ნამუშევარი, ორი აზრი რო არ არსებობს და ნუ ყველაფერი აი ეს დანარჩენი ცუდი ნახეთ, ხო? აი ასე მეგობრებო, ესეთი რიტუალი იყო. თქვენთან გამოიწერეთ ვიდეო აუცილებლად, მხოლოდ ჩემ გამომწერებისთვის მუშაობ, ნახეთ აქაც. ნახეთ, აი რა, ნახეთ, აი სუშნასწები მიკრული, რაც გქონდათ, რაც ლოცვაში წავიკითხე ზუსტად, ეს ჩამოვიდა, ეს ძალიან კარგია. გადასარევია, აქედანაც ნახეთ. აი. ნახეთ. ეს ყველაფერი ჩამოვიდა თქვენგან და ჩემგან. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო. ამ რიტუალს უყურეთ 9 ჯერ. კარგი იქნება მეორე თვეში, ვისაც დრო გექნებათ, გაიმეოროთ ნაკლებ, ანუ მატებაშიც უყურეთ და ნაკლებობაშიც, როგორც მოგიხვდებათ რა დრო. 9 ჯერ უყურეთ ზედიზედ, ესე იგი დღეში ერთხელ 9 დღე მიხვდით? და 6 ლარი იქნება ენერგიის გაცვლებისთვის გამოსასყიდი მეგობრებო. წინა რიტუალი რო ჩავწერე, იქაც 6 ლარია გამოსაწერი თაღლითებზე გამოსასყიდი, კომენტარში დავწერე და ნახეთ ვიდეოს ქვეშ, ჩემი სათაურის ქვეშ წერია პირველი კომენტარი, მე დავწერე, რომ 6 ლარია გამოსასყიდი, ვინც უყურებთ და თაღლითებისთვის ქურდებზე რო ჩავწერე, მაგასაც უყურეთ, გადასარევი რიტუალია. უყურეთ, კიდე აი ნახეთ როგორ მოდის და მოდის, აი ნახეთ ტირის და ტირის, ნახეთ აი საშინელებებია, საშინელებებია. ფოკუსი მინდა დავიჭირო. აი. აი საშინელებებია, ნახეთ, აი ამეებზე, აი აქ ნახეთ, აი ესენი, აი. კარგით მეგობრებო, აქ ჩამოვარდა, აი რაღაცა ესეთი ჩამოვარდა. ესეთი, აი თხის სახე ჩამოვარდა, მიხვდით? თხის სახეა ჩამოვარდნილი. 1 2 3. უყურეთ, ბიზნესზე იყო გაკეთებული 3 ბალი. ბალი არის ბიზნესზე, მიხვდით, წარმატებაზე რო არ იყოს, ნახეთ, ყუნწიანად ოჯახზე გაკეთებული, რომ შემოსავალი არ გქონდეთ. კარგით მეგობრებო, თქვენთან იყო ნინია, რომელსაც ძალიან უყვარხართ. ნახეთ კიდე, აი უყურეთ შავ სანთელს შეხედეთ, ორი წუთი როგორ მუშაობს. მადლობთ, რომ აი ამ ჩარიცხვებისთვის, მადლობთ, რომ მენდობით, მადლობთ პირადი გაშლებისთვის, რომ მეხმიანებით და ნამდვილად მეც ვცდილობ, რომ დაგეხმაროთ და ვიცი დარწმუნებული ვარ, რომ პირიქით აქეთ რეკომენდაციებს აძლევთ თქვენს მეგობრებს, იმიტომ რომ ზუსტად რეზონირდება. კარგით მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს ჩემს თავსაც და ვისურვებდი, რომ ახალ წლამდე მე რაც დაგპირდით, აი წმენდებს და ყველანაირ სიტუაციებს ვაკეთებ, ხო ხვდებით და თან გაშლას ვაკეთებ, თან რიტუალებს. მე ამ ყველაფერს დავამთავრებ, დიდხანს რომ არ გალოდინოთ, აი აქ შეხედეთ, აი შეხედეთ, ჩამოდის და აი აქ უყურეთ, ეშმაკი, ხედავთ? აი რქები, ვილკა ეშმაკის, ხედავთ? ხო ხედავთ. აი ეს ყველაფერი მოდის თქვენგან, მიდის და აი უყურეთ, აი ნახეთ. ეს სილამაზე უკან წაუვა, ვინც აი ეს გააკეთა მეგობრებო, თქვენ არ ინერვიულოთ ამაზე. მოკლედ, თქვენთან იყო ნინია, გემშვიდობებით და წარმატებები მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.